გამარჯობა. დღეს ბანალური საუბარი მინდა მიუძღვნა ჩვენს თვისებას. სავარაუდოდ ეს რაღაცა ყველგან არის, მაგრამ მე აქ ჩვენთან ამერიკაში ქართველებისგან ბევრად მეტად ვიგრძენი და დავინახე, ეს არის წუწუნი. აი რა გაწუწუნებთ ხალხო? რატო წუწუნებს ეს ხალხი? რატო ხდება ისე, რომ 1000 ერთხელ ხვდები ადამიანს და გამარჯობა და როგორ ახარ და ხო შეიძლება რაღაცა საინტერესო თემაზე ესაუბრო, გაუზიარო რაღაც საინტერესო მოუყვე, სასაცილო, პოზიტიური კარხასიაზე დააყენო, ამის მეტი ვალდებულება რა გაქვს ურთიერთობაში? ამის ნაცვლად სახეზე ტრაური და აი ესეთი შთაგონებული სახით მოყოლა იმის, როგორი დიდი ხარჯი აქვს, როგორ ვერაფერს ვერ აუდის, როგორ იტანჯება და ასე შემდეგ. კარგით რა. ყველას აქვს ხარჯი, ყველას თავის პრიორიტეტი აქვს და სასაცილო ის არის, რომ ამ ქვეყანაში ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ საქართველოსთან შედარებით ბევრად მეც გამოიმუშავებ. აქ ამერიკელივით ცხოვრება, ანუ მე ვამბობ ესეთი ძირძველი ამერიკელივით ცხოვრება, ჯერ ესეთია რა, მარტივი არ არის და ამიტომ ყველა ჩამოსულ ემიგრანტს მეტნაკლებად საშუალოდ საერთო შემოსავალი აქვს, თუ არ აქვს ადამიანს ბიზნესი და თუ აქვს ბიზნესი, ისიც წუწუნებს. რა გაწუწუნებთ? რატო წუწუნებთ? ვერ გავიგე. ჩემს ოჯახს თქვენ ვერ არჩენთ. თქვენს ოჯახს მე არ ვარჩენ. გამარჯვებისთანავე რომ დამხუნძლავ ამ პრობლემებით, რა გიყო, რა გიშველო, მინიმუმ თხოვე ფული თუ თქვა შემიძლია დახმარება, რაც შემიძლია იმით დაგეხმარები, თუ ეს არის მიზანი, მაგრამ ამით ასე არ სრულდება. ეს არის თითქოს ესე შევხვდი და დავასწრო მოუყვე იმის შესახებ, რომ კარგად არა ვარ. ანუ ეს ქართული რაღაცა არის, ანუ ადრეც ვაკვირდებოდი ხოლმე, თითქოს გვიჭირს ვთქვათ, რომ ვართ კარგად. კარგად არ ნიშნავს, რომ იდეალურად ვართ, მაგრამ მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის, ხო გაგვიგონია, რაც გვაქვს, რომ ვართ და როგორც ვართ. აი ამას იშვიათი გამონაკლისისგან მოისმენ და ძალიან მეცინება, იმიტომ რომ ვიღაცისთვის თუ საქართველოში მიწის ნაკვეთის ყიდვა ან სახლის გარემონტებაა პრიორიტეტი, ვიღაცას ეს ყველაფერი უკვე აქვს და მას უნდა იყიდოს ლუი ვიტონის ჩანთა $6000. ეხლა $6000 შეიძლება საქართველოში რემონტის ხარჯს გზავნიდე და ვიღაცისთვის ეს ლუი ვიტონის ჩანთაა, ვიღაცისთვის ქამარი და ვიღაცისთვის ფეხსაცმელი, ანუ ვიღაცისთვის მანქანა. ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ შენ ჩემზე მეტი ხარჯი გაქვს, იმიტომ რომ რემონტს აკეთებ? არა. მე არ მინდა რემონტი და არ ვაკეთებ. მე მინდა, რა ვიცი, მე რაღაცა სასწაული კოსმოსში გაფრენა, იმისთვის ვაგროვებ ფულს. დამაცადე, ხო? ნუ მაგრძნობინებ თავს ისე, რომ თითქოს დანაშაულს ჩავდივარ, რომ ვიღიმი, რომ ასე ვთქვათ, არ წუწუნებ, თავს რო არ გახვევ ჩემს ხარჯებს. ყველას თავისი ოჯახი უდგას უკან, ყველას თავისი ხარჯი აქვს, ყველას თავისი წილი აქვს საზიდარი, ასე რომ მე თქვენსას ვერავისას ვერ ავიღებს საკუთარ თავზე, ნუ მე ვამბობ ესე ვთქვათ, ვალდებულებითი ნაწილით და თქვენს ჩემსას არ აგაწევინებთ. ამიტომ მოდით რა რაღაცნაირად ცოტა რო გავთავისუფლდეთ. არ არის დანაშაული კარგად ყოფნა, არ არის დანაშაული ის რომ გამოიმუშავებ, იმიტომ რომ შრომობ. ყველა შრომობს. უშრომელად არავის არ აქვს აქ არაფერი, არც საქართველოში მით უმეტეს, მაგრამ ორი რამე რო შევადაროთ, რამდენად რთულია საქართველოში იყო იმუშაო და შეინახო ოჯახი და რა შედარება იყო აქ და აქედან შეინახო ოჯახი. ბევრად უფრო მარტივია. მარტივი როგორ, ბევრად უფრო მსუბუქია ასაწევად ეს ტვირთი. ამიტომ შეიძლება ჩვენ ეგეც არის, რაც მეტი გინდა, რაც მეტი გაქვს, მაგრამ იმაზე თუ ვისაუბრებთ, რომ ელემენტარული საჭიროებების მოგვარება საქართველოში ბევრად უფრო რთულია ოჯახისთვის, ვიდრე აქედან, მაშინ ყველა უნდა იყოს ძალიან ბედნიერი, ლაღი და ცდილობდეს, რომ ეს გავრცელოს. ნუ წუწუნებთ. ნუ მეწუწუნებით. მე ახლა ისე მითი ვლაპარაკობ, ვულტრირებ, ახლა საერთოდ არ მყავს, მე მგონი უმეტესწილად ბევრი წუწუნა ადამიანი პირადად ჩემს გარემოცვაში, მაგრამ ეს ხო იმას არ ნიშნავს, რომ არ არიან. ყოველი მეორე, რაც მომისმენია და მესმინება თავისთავად ხან არის ხოლმე ტრანსპორტში, ხან არის გზაზე, ანუ მიდის ადამიანი და ისმენ ხო საუბარს. აი სულ რაღაცა მსგავსზე ლაპარაკობს, რომ
რაღაცა იქვის რა ენაღლება, ეს როგორ წვალობს, ის როგორ წვალობს, ყველა წვალობთ, ყველას ჩვენი გვანაღლებს, მოდით ასე ვთქვათ და გაუმარჯოს ასე ვთქვათ სიმართლეს და ვიყოთ საკუთარ თავთან მაინც მართალი. ხო, ყველაზე აქსიომატურია, რომ ჩემ ოჯახზე შემტკივა პირველ რიგში გული, ჩემ შვილებზე, ჩემს ახლობლებზე და ნათესავებზე და მერე სხვაზე, მეგობრებზეც მათ შორის და ამიტომ თუ კი რამეს ვაკეთებ, ჩემი სურვილით ვაკეთებ და ვაკეთებ ისევ ჩემებისთვის. ასია ყველა. და თუ კი რამეს არ ვაკეთებ, თქვათ, ჩემებისთვის, მაშინ ჩემი თავისთვის ვაკეთებ, იმიტომ რომ ქველმოქმედებაზე თუ მიდგება საქმე, მაგრამ ქველმოქმედებაზე ხო არ ვლაპარაკობენ, ამიტომ ვინ რას, ვის როგორ ეხმარება, ამის აფიშირებაც რაღაცა უცნაური ამბავია. მოკლედ, ბევრი რო არ გავაგრძელო, წუწუნა ხალხი ვართ ჩვენ ქართველები და მე მგონია და ჩემი შეხედულებით ცხოვრებით ტკბობა და აი ცხოვრების მუღამი, რასაც ქვია, ეგ ცოტა გვაკლია. იმიტომ რომ აქ ყველა წამოვედით იმისთვის, რომ რაღაცა უკეთესობისკენ შეგვეცვალა, რეალურად შევცვალეთ, ის მაინც შევცვალეთ. ანუ ფსიქოლოგიურად შეიძლება საქართველოში ბევრად უფრო დათრგუნულები ვიყავით, ანუ ვამბობ იმას, რომ ბევრი ჭიდილი გაქვს. აქ შეიძლება არ იყო იდეალურად, არ მუშაობდა შენი პროფესიით, გიწევდეს ბევრი რაღაცის ატანა, მაგრამ იცი, რომ თვის ბოლოს თუ 2 კვირის თავზე, თუ 1 კვირის თავზე ეს ყველაფერი ციფრებში გამოხატულად უფრო დაფასებულია, ვიდრე საქართველოში გქონდა სამწუხაროდ და ამიტომ აქედან მაინც იყავი სტიმული იმ ადამიანებისთვის, ვინც იქ არიან და დაამადლი. და აქ მყოფებს მით უმეტეს, აქ მყოფებთან საერთოდ რა გაქვს გასაყოფი, ასე რომ და სადაო თუ რა ქვია, მაგას საწუწუნო, ყველა ერთ დღეში ვართ. მე მგონი ჯობია ვიყოთ კარქასიაძე და უფრო მეტი კაი რაღაცები გაუზიაროთ ერთმანეთს. მე პირადად ძალიან მიხარია ადამიანი, რომ მეუბნება, რომ კარგადაა, რომ მეუბნება, რომ წავიდა იმოგზაურა, რომ მეუბნება, რომ რაღაც ახალი შეიძინა, როცა მეუბნება, რომ აი კარგ ხასიათზეა. ამაზე მაგარი მოსასმენი არაფერი არ არის. ასე რომ ჩემი წილი, ესე ვთქვათ, კოუჩინგის მიდგომები თუ რაც ქვია, გაგიზიარეთ ახლა და თან ვამბობ, რომ წუწუნაერი ვართ, წუწუნა და გვიტყდება ვიყოთ კარგად. სხვის თვალში გვიტყდება, თორე საკუთარ თავთან მარტო დარჩენილები ყირაზე ვდგევართ, რომ ვიღაცას ვაჯობოთ. ეს არის ჩემი დაკვირვება, ეს არის ჩემი ბანალური დაკვირვება, ასე რომ შეგიძლიათ ამაზე მხოლოდ იხალისოთ ან გაატაროთ. ნახვამდის.